ქუთაისელი სპორტსმენები წარმატება ევროპის ჩემპიონატზე. საზალომთაძე და ედუარდ კაკაბაძე 17 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატზე ძალოსნობაში წარმატებით გამოვიდნენ. მათ საქართველოს ნაკრებს 4 ბრინჯაოსა და 1 ვერცხლის მედალი მოუპოვეს. ახალგაზრდა სპორტსმენმა საზალომთაძემ აკვრაში 1 ვერცხლის, ხოლო ორჭიცსა და ატაცში 2 ბრინჯაოს მედალი დაისაკუთრა. რაც შეეხება ედუარდ კაკაბაძეს, მან 2 ბრინჯაოს მედლის მოპოვება შეძლო. საბოლოო ჯამში ქუთაისელმა სპორტსმენებმა საქართველოს ნაკრებს 584 ქულიდან 220 ქულა მოუტანეს. მიხარია, რომ პირველი საერთაშორისო მედალი ავიღე და შემდეგში შევეცდები, რომ უკეთესი მედლები ავიღო და ყველა შემოგვიყვეს დიდ მადლობას. ჩვენ ახლა ქუთაისში ძალოსნობის ეროვნული ფედერაციის ცენტრალურ სავარჯიშო დარბაზში ვიმყოფებით. აქ ჩვენი სპორტსმენები თითქმის ყოველდღიურად ვარჯიშობენ. დარბაზი ქუთაისში უკვე წლებია მოქმედებს და ქალაქსა და ქვეყანას წარმატებულ სპორტსმენებს უზრდის. როგორც მალხაზ-ლომთაძე განმარტავს, ამ ეტაპზე 40-მდე ბავშვი ვარჯიშობს. ინვენტარი ახალია და პირობებიც თუ საუკეთესო არაა სტანდარტების შესაბამისი მაინც. მთავარი და პრობლემური, როგორც საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი განმარტავს, ამ სპორტის სახეობით ახალგაზრდების ნაკლები დაინტერესებაა. დარბაზში 40-მდე ბავშვი ვარჯიშობს. მოგახსენეთ, რომ ცოტა რთული არის ბავშვების დაინტერესება, მაგრამ ამ ბოლო პერიოდში ბავშვების დაინტერესება ოლიმპიურ ჩემპიონატებს და იმის შემდეგ წამოვიდა, აგერ ჩვენი ბავშვების რეკლამას უკეთებენ, რომ ბავშვები მოდიან 43-მდე 50-მდე ბავშვები, მაგრამ ჩვენ ახლა როგორ არის, იცით, თითქოს ყველას არ ვარგერისტრიათ, ის ვარჯიშობს რა, იმიტომ რომ ბავშვები მოდიან, თუ შეეჩვიან და დაიწყეს სწორი ვარჯიში, რჩებიან და ზოგი ივარჯიშებს, ვერთობერე თავს არებებენ და ცოტა ჩვენს გვიჭირს, მაგრამ ვცდილობთ, რომ ყოველნაირად ახალგაზრდები დავაყენოთ სწორზე. თუ რამდენად რთულია გზა წარმატებისაკენ, ამასთან დაკავშირებით მეგატივმა ძალოსნობაში 2012 წლის ევროპის ჩემპიონი რაულ ცირეგიძე ჩაწერა. მისი განმარტებით მიღწევები, რომლებიც ქართულ სპორტსმენებს აქვთ, ეს მათი დიდი მონდომებისა და ნიჭის შედეგია. ამ ნიჭს კი ხელშეწყობა სჭირდება, განმარტავს ცირეგიძე. ან ერთ-ერთი ყველაზე რთული სპორტის სახეობა, იმდენად რამდენადაც კინასთან აქვს საქმე და განსხვავებით მოწინააღმდეგისგან, აქ კინა ყოველთვის ერთი და იმავე სიწონის, ყოველთვის კარგ ფორმაშია და შენ უნდა იყო მასზე ძლიერი. ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები გვყავს ნებისმიერ სპორტის სახეობაში, არამარტო ქუთაისში, არამედ მთელ საქართველოში, უბრალოდ ამ ახალგაზრდებს ჭირდებათ გაზრდა. მიუხედავად ახალგაზრდების ნაკლები ინტერესისა თუ არა შესაბამისი სავარჯიშო პირობებისა, ფაქტი ერთია: ქართველი სპორტსმენები შედეგებს დებენ. ჩვენისგან დაგვრჩენია მათ წარმატება უსურვოთ და იმედი ვიქონიოთ, რომ სახელმწიფო ამ სპორტით და ზოგადად სხვა სპორტის სახეობებითაც უფრო მეტად დაინტერესდება. ეს ახალგაზრდები ხომ არა მარტო საკუთარი წარმატებისათვის, არამედ უპირველეს ყოვლისა საქართველოს წარმატებისათვის იბრძვიან. თამარ ქავთარაძე, ტელეკომპანია მეგა ტივისათვის.